მეიმიტომ დავიბადე და იმიტომ მოვედი დედამიწაზე, რათა დავამოწმო ჭეშმარიტება. და ქრისტემ დაამოწმა ჭეშმარიტება არამარტო თავისი სიტყვით, არამარტო თავისი საქმით, ცხოვრების წესით, ღვაწლით, რასაც ისე წეოდა სამწელიწად ნახევრის მანძილზე, დედამიწაზე ყოფნის ჟამს, და ამით აღასრულებდა თავის მისიას, არამედ დაამოწმა სისხლითაც. უზენაესი მოწამე, ეს არის უფალი ჩვენ და მაცხოვარი იესო ქრისტე, ხოლო კაცთაგან პირველი მოწამე დედამიწაზე გახლავთ სტეფანე პირველ მოწამე, რომლის წამებაში სხვათაშორის განსაკუთრებულ მონაწილეობას ღებულობდა პავლე მოციქული. და როდესაც მას ქვებით ქოლავდნენ, სამოსი გაიხადეს მათ იმ ადამიანებმა, ვინც ღებულობდნენ მის სიკვდილში, მოკლაში, მის წამებაში მონაწილეობას, პავლე მოციქულს, ვითარცა გამარჯვებულს, მაშინ სავლე გახლდათ, ფეხი ედგა მის სამოსზე. ეს ის სავლეა, რომელიც შემდეგ გახდება პავლე მოციქულთა შორის ყველაზე დიდი მოღვაწე. და აი აქ კიდევ ერთხელ შეგვიძლია გავიხსენოთ, რომ შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისმიერ. ვინ წარმოიდგენდა ქრისტიანთა ეს სასტიკი მდევნელი, რომელსაც ჰქვია სავლე, გახდებოდა ქრისტესთვის ყველაზე დიდი მოღვაწე, რომელმაც ყველაზე ბევრი ეკლესია დააფუძნა უამრავ ხალხში იქადაგადა, თავადაც მოწამებრივად აღესრულა რომში, სადაც არის დაკრძალული პეტრე მოციქულთან ერთად. შეუძლებელია სავლე თავისით გამხდარიყო პავლე თუ არა ღვთის მიერ. და აი როდესაც აქ ნათქვამია ჩვენ რომ ამოვიკითხეთ, რომ ესე იგი პავლე მოციქულიო თავისი გონებით კი არ გახვაო ქრისტესო, არამედ უფლის მიერ იყო წვეულიო, ანუ მოხმობილი, უფლის მიერ მოწოდებული, და ღმერთი ყველა ადამიანს მოუწოდებს თავისკენ სხვადასხვა საშუალებებით. აი მაგალითად, ეხლა ჩვენ აქვს ხედვარ, შესაძლოა რომელიმე ადამიანს ღმერთი ეხლა ჩემი პირით მოუწოდებს, მე ხო არ ვიცი აქ მოისმენენ კიდე ჩვენს გადაცემას, შეიძლება რომელიმე ადამიანმა ჩვენი რომელიმე ერთი საუბრის ან ერთი ფრაზის მიერ გადაწყვიტოს შეუდგეს ქრისტეს. ქრისტე ყველას ეძახდა, შემომიდექი მე, მაგრამ ყველა ხო არ შეუდგა. ქრისტე დღესაც ყველას მოუწოდებს და გვეძახის, მოდით ჩემთან ყოველნო მაშრალნო და ტვირთმძიმენო და მე განგისვენო თქვენ, მაგრამ ყველა ხო არ მიხვება უფლის ამ მოწოდებას. ზოგ სიტყვით ეძახის, ზოგს აი ტაძრებს, ეკლესიებს, მონასტრებს რო შეხედავ, შეიძლება იმ დროს მოხდეს მასში დიდი სულიერი ფერისვალება, მადლი უფლისა გადმოვიდეს და ადამიანი გახდეს ეკლესიური ადამიანი. ზოგს მოუწოდებს განსაცდელებით, აი მაგალითად ავადმყოფობების დროს, ზოგ ჯვარე აქაურობას, თქვათ ყველაზე საყვარელი და ახლობელი ადამიანი გარდაიცვლება, ღმერთი წაიყვანს თავისთან, თავის წიაღში და თვითონ მიუახლოვდება ამ ადამიანს და შეიტყობს და შეიყვარებს ქრისტეს, და ქრისტეს მიერ კიდე უფრო მეტად შეიყვარებს იმ თავის საყვარელ ადამიანს, რომელიც ყველაზე საუკეთესო ადგილას იმყოფება ჩვენს მარადიულ სამშობლოში, სადაც ისინი ჩვენი მიწიური სამშობლოდან ამაღლდნენ. ასე რომ ღმერთი ყველას ეძახის სხვადასხვა საშუალებებით. ამიტომ აპოკალიფსში ნათქვამი უფლის მიერ, რომ მე ყოველდღე ვდგავარ თითოული თქვენთაგანის გულის კართან და ვაკარკუნებ სხვადასხვა საშუალებებით, სიტყვით, განსაცდელებით, ქადაგებებით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, თუ ვინმე მოისმენს ჩემს სიტყვას და გამიღებს გულის კარს, შევალ და ერთად ვივახშმებთ. ანუ ყოველი სიკეთე ექნება ამ ადამიანს, იმიტომ რომ ის უკვე მარტო აღარ იქნება, მასთან ერთად იქნება ის, ვინ შემოქმედია ცათანა ქვეყანისა, ხიულთა ყოველთა და არახიულთა, და ვისაც თავისი ყოვლის შემძლეობიდან გამომდინარე, შეუძლია იყოს ყველგან, დამოვიდროს შეუძლია იყოს შენს გულშიც. ერთ-ერთ პატარა ბავშვს, როდესაც კითხეს, როგორ წარმოგიდგენიაო ღმერთი, ასეთი პასუხი გასა: ღმერთი იმდენად დიდია, მთელ სამყაროში ვერ ეტევა, მაგრამ იმდენად პატარაა, ჩემს გულშიც ფეთქავს. აი, ჩვილების სპირით და ყმების სპირით როგორ ქადაგებს უფალი.